გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათი დღეა, როგორც ყოველთვის ჩვენი გადაცემა გახლავთ ეთერში, რომელიც საღამოს 9 საათზე გადის. საფრთხეები და ჯანსაღის სამყარო. ყველაზე საინტერესო ჩვენი მაყურებლებისათვის არის ჯანმრთელობის სფერო, რა თქმა უნდა, რომელსაც ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ. დღევანდელი ჩვენი თემა არის ძალიან საინტერესო. როდის შეიძლება გახდეს საკვები როგორც საწამლავი, ანუ საწამლავად ქცეული საკვები. რასთან გვაქვს საქმე? დღეს ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს ეთერში, ექიმები, რაც მთავარია, რომლებიც ძალიან კომპეტენტურ პასუხებს გაგვცემენ რამოდენიმე კითხვასთან დაკავშირებით. ჩვენი დღევანდელი სტუმრები გახლავთ. თინათინ გოცაძე, ექიმი, ფიზიოლოგი, ასოციაცია ლაზაროსის სამკურნალო მიმართულების ხელმძღვანელი და რა თქმა უნდა, მედიცინის დოქტორი, პროფესორი. ასევე ქალბატონი ელისაბედ, ანუ ლიზი კუჭავა, ექიმი, ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი, კლინიკური ნუტრიციოლოგი, ქრონიკურ დაავადებათა მონიტორინგის ასოციაციის პრეზიდენტი. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ტელევიზიაში, ჩვენს გადაცემაში. ქალბატონი თინა, რა თქმა უნდა, ყოველთვის ჩვენთან არის. დიდი მადლობა, რომ თქვენც მოგბრძანდით გამონახეთ დრო. დღეს ძალიან საინტერესო თემა გვაქვს, როგორც უკვე გითხარით, მაგრამ მანამ გადაცემას დავიწყებთ, აუცილებლად მინდა შეგახსენოთ, თუ როგორ უნდა ნახოთ ქართული ტევეს გადაცემები. მაგთიზე შეგიძლიათ ნახოთ ნომრით 46, სილქნეცე ნომრით 259. რა თქმა უნდა, გვაქვს YouTube და Facebook გვერდები, სადაც ჩვენი საავტორო გადაცემები იტვირთება და რაც მთავარია, გადავედით 24 საათიან მაუწყებლობაზე და ვართ სატელიტურ მაუწყებლობაზე, სადაც ყველა ქვეყანასა თუ ქალაქში შეგიძლიათ ჩვენი გადაცემების ნახვა. ასევე, რა თქმა უნდა, არ გამოგრჩეთ ახალი ქსელები, რომელზეც ვართ 292 ნომრით და გვიყურეთ თუ გნებავთ, რომ გაიგოთ ძალიან სასიამოვნო და საინტერესო ამბებიც. მოკლედ დავიწყოთ შეკითხვებით, რომელიც ახლა მე აქ თან მაქვს. ქალბატონი ლიზი დღეს პირველად არის ჩვენთან და მაინც მოდით ქალბატონი ლიზით დავიწყოთ კითხვა. ქალბატონო ლიზი, რა გავლენა აქვს ზოგადად ქიმიურ დანამატებს ან კონსერვანტებს და ფერად ნივთიერებებს ორგანიზმის საერთო მდგომარეობისათვის? აი, რა საფრთხე შეიძლება ამან ყველაფერმა გამოიწვიოს ჩვენს ჯანმრთელობაზე, რა გავლენას იწვევს აი ესეთი დანამატები? კი ბატონო, ზოგადად საკვებთან რა პრობლემაში ვართ ახლა ამ შემთხვევაში? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან ისეთი გარდამტეხი ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ, იმიტომ რომ ის ცვლილებები, რაც ზოგადად კანონმდებლობრივად ხდება, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიო გლობალურ თემას ვამბობ. დღის წესრიგში დადგა, იმიტომ რომ კაცობრიობამ აღმოაჩინა, რომ მოვიდა ჩიხში და საკვები, რომელიც იყო მისთვის ენერგიის და ჯანმრთელობის წყარო, გახდა საწამლავი. ამაზე უკვე აღარ დავობთ, იმიტომ რომ ის ნივთიერებები, რაც გამოიყენება საკვების, ასე ვთქვათ, უფრო მისაზიდად და უფრო ლამაზად გადაქცევისთვის, მისი შენახვისთვის, დღესდღეობით საკმაოდ სახიფათო ნივთიერებებად ფიქსირდება და მათი მიღება არათუ არასასურველი, არამედ საფრთხილოცაა. და ჩვენთან არ ვიცით პროლონგირებულად რას იწვევენ ისინი, იმიტომ რომ ის კვლევები, რომლებიც უკვე გენომის დონეზე ცვლილებებზე საუბრობს, ძალიან არაკეთილ სამიმდეოდო შეიძლება ცვლილებები გამოიწვიოს არა ინდივიდში, როგორც ასეთი, არამედ მის მემკვიდრეობაში. აქედან გამომდინარე, მით უმეტეს ძალიან საფრთხილოა მდგომარეობა, როდესაც ადამიანს აქვს რაღაცა კონკრეტული საკვების მიმართ სიყვარული, პერიოდულად ჭამ ერთი და იგივე საკვებს, იმიტომ რომ მე ის მიყვარს. და პერიოდულად დოზირებულად ვიღებ რაღაცა საწამლო საკვებთან ერთად. იწყება ადამიანის ცხოვრებაში მთელი რიგი გართულებები და ეს გართულებები არ არის მარტო ფიზიკური, არამედ ხშირად მენტალურ პრობლემებსაც ეხება, იმიტომ რომ ის ნივთიერებები, რომლებიც აი ამ საკვებ დანამატებში შედის, იწვევს ცვლილებებს არა მარტო ფიზიკურ სხეულში, არამედ გონებრივადაც და ადამიანი ხდება გარკვეულწილად დაავადებული ფიზიკურად და სულიერად. მისი გონებრივი პრობლემები ძალიან ხშირად არის ხოლმე პრობლემები მეხსიერებასთან, ძალიან ხასიათი ხდება უფრო ლაბილური, ზოგჯერ პირიქით და წარმოიდგინეთ რა მძიმეა სიტუაცია, როცა ეს ყველაფერი ეხება მომავალ თაობას. ახალგაზრდა დაუცველ ბავშვს, რომელიც დროზე ვერ ამხელს თავის პრობლემას და დედა მხოლოდ მას შემდეგ მიმართავს ექიმს, რაც მიხვდება, იწყება რაღაცა საშინელი ეტაპი ოჯახის ცხოვრებაში, როცა იწყება გამოძიება, საიდან წამოვიდა ეს პრობლემა. აი, რა სიმპტომები აქვს დავუშვათ, რა დავუშვათ, პირობითად ავიღოთ, აი პომიდორი, ხო, ძალიან მიყვარს. და ხშირად გამოყენების და ესე ვთქვათ, მიღების შემთხვევაში, ნუ რაღაც დამეწყო, რაღაც დავუშვათ, ესეთი მოვლენები, რომელიც ჩემთვის ძალიან უცხოა, ჩემი ორგანიზმის. როგორ უნდა მივხვდეთ? აი, კონკრეტულად, რადგან პომიდორი ვახსენე,
მოგახსენეთ, მაშინ ისე ჩაუღრმავდეთ, კონკრეტული პროდუქტი შეიძლება შეიცავდეს არა მარტო გენმოდიფიცირებულ დავუშვათ პრობლემას, გენმოდიფიკაციის პრობლემას, არამედ იყოს ელემენტარულად რაღაცა სასუქებით და ისეთი ნივთიერებებით გაჯერებული, რომელიც აჩქარებს მის დამწიფებას, ყინვისადმი გამძლეობას, შესაძლოა უფრო ვიზუალურად გაყიდვადი ფერი და შეხედაობა მისცეს და ეს ნივთიერებები ძალიან ხშირად არა ერთჯერადად იწვევს ინტოქსიკაციას და დაავადებას, არამედ კუმულაციის უნარით გამოირჩევა. კუმულაცია ნიშნავს, რომ ეს ნივთიერებები გროვდება და დაგროვების მერე რაღაცა პიკური რაოდენობის მერე უკვე მოდის ეტაპი დაავადების. ყველაზე ცუდი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჩვენ არ ვიცით საიდან წამოვიდა პრობლემა. პაციენტი მკურნალობს და აგრძელებს იმ პომიდორის მიღებას, აი მარტივად ვთქვათ რა. ანუ ხო ხტებით, ეს პომიდორი მკურნალობასაც აზრი არა. კონკრეტულ პროდუქტზე პრობლემა იქიდან იწყება, რომ არ არის აუცილებელი ეს პროდუქტი იყოს ერთი სახეობის საკვებისთვის. პომიდორი რამდენ კერძში ხდება და რამდენ соуსებში ხდება და ანუ ადამიანი გეტყვის, რომ იცით რა მე არ მადარდებს ეს პრობლემა დავუშვათ, იმიტომ რომ მე არ ვიღებ ამას საკვებად. მაგრამ ის იღებს მას თუნდაც შესაძლებელია ნიღბის სახით კოსმეტოლოგიაში რაღაც კონკრეტულ ხილს დაუშვათ, ხო? ანუ ძალიან ბევრ რაღაცაში ვეხებით ამ პრობლემას. აი, უბრალოდ ძალიან საინტერესოა მაინც ჩვენი მოსახლეობა ზოგადად ეკონომიკური მდგომარეობა რომ ავიღოთ ზოგადად ქვეყანაში იმდენად მძიმეა, რომ უკვე არჩევანის საშუალებაც აღარ აქვს ხალხს, რომ აი დავუშვათ აირჩიოს რა არის კარგი სად არის ისიც არ იციან, სად შევიძინოთ და ასე შემდეგ. ეხლა თქვენ რასაც ყვებით და ჩვენთან გადაცემაში რაც ჟღერდება, რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანი ამას უყურებს და უსმენს ჩვენს გადაცემას, მაგრამ ზოგადად მაინც ესე ვთქვათ, ძირითადი ნაწილი ჩვენი მოსახლეობის მაინც ესე ვთქვათ ინფორმაციულ კოლაფსშია, რომ საერთოდ არ აქცევენ ამ ყველაფერს ყურადღებას. როგორ შეიძლება რომ უფრო მეტი დაუშვათ რეკლამა კი ანუ გაუწიოთ ამას ყველაფერს და მივაწოდოთ ხალხს იმ საშუალებით, დაუშვათ რა საშუალებითაც მხოლოდ ტელევიზიით არის. თქვენ ეხა ექიმები როგორ ის კითხვა დამისვით, რაზეც მე მინდა რომ მადლობა გითხრათ. აი ესეთი გადაცემები ზოგადად ემსახურება ცნობადობის ამაღლებას და არის მნიშვნელოვანესი. მე ესეთი თხოვნა მაქვს, არავის რეკლამას არ ვაკეთებ, ვინც უყურებს ესეთ გადაცემას, თუნდაც როცა თინაზის ეთერში, ხო? თუ არ არის საშუალება რომ იმ წუთში უყუროს, ხომ ინფორმაცია პირის საშუალებით მაინც გადავწეთ, ვერბალურად მაინც გადავწეთ, ხვდებით რომ აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რაც შეეხება დაავადების გავრცელებას და პრობლემის მასშტაბს, მე გეტყოდით რომ აქ მდიდარი ღარიბი ნაკლებად არის. შეიძლება მდიდარი კონტინგენტი ძვირიან საკვებს იღებდეს და უფრო მეტად იყოს რაღაც მომენტში, ხო? ანუ მე მგონი ეს პრობლემა იმდენად გონიათ რომ ეკოლოგიურია ის რაღაც ზვირი ღირს, ის მარკირებაც რამდენად სანდოა კომპანია და რამდენად სანდოა მასერტიფიცირებელი, ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს და არც ის გლეხია მარტივად გეტყვით დაზღვეული და მშრომელი კაცი, რომელსაც საკუთარი ძალით მოყავს, იმიტომ რომ მანაც არის ის ნიადაგი რამდენად სუფთაა და თუნდაც აი ეს პროდუქტი, რომელიც დარგო რამდენად იყო ჯანსაღი. ამიტომაც პრობლემა საკმაოდ მასშტაბურია და არავის არ უნდა ეძინოს და არავინ არ უნდა იყოს მოდიარული. მაგრამ ამისათვის ზომებია რაღაც საჭირო. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება გაგრძელდეს უსასრულოდ, დაუშვათ რამოდენიმე წელი რაღაც და ჩვენ რა თქმა უნდა შეიძლება 100 წელს მერე აღარც ვიყოთ, მაგრამ ჩვენ მომავალი თაობა გვრჩება და ბავშვებიც როგორც მოგეხსენება ძალიან ისეთ საკვებს ღებულობენ, ხო, ძირითადად მაინც უყვართ ეს არ დავასახელებ ახლა კონკრეტულად, მაგრამ მიხვდებით. და დავასახელებ სხვადასხვა საკვებები უყვართ, ბურგერები და ასე შემდეგ, სადაც რა თქმა უნდა ის მაიონეზიც, ის ტომატიც, ის დაუშვათ ხორცი, რომელიც საერთოდ არ ვიცით საიდან მოდის, ძალიან ბევრი გამოიყენება და ამიტომ მე მგონი რომ უფრო მეტი რაღაც ჩართულობაა საჭირო არა მხოლოდ თქვენი ექიმების და დაუშვათ პროფესორების და ასე შემდეგ, ასევე ადამიანების, რომლებსაც უნდა აწუხებდეთ. მე ვფიქრობ ეს პრობლემა. აი ამ პრობლემაზე თინი მე მგონი აუცილებლად უნდა გავაჟღეროთ ის ინფორმაცია, რაც არის, იმიტომ რომ დღესდღეობით მსოფლიო შეწუხდა ამით. მსოფლიო პოლიტიკაში ჩაერთო უკვე ეს პრობლემა და საკმაოდ მე ვიტყოდი მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. ალბათ ეს რაღაც ეპოქალური ნაბიჯია, ხო, ჩვენს კვების პროდუქტების ინდუსტრიაში. ქვეყანამ მადლობა უპირველესად. ხო, მაინც კითხვით გადმოვალ, რომ აი რატომ არ ხდება მავნე ნივთიერება და აკრძალვა მიუხედავად ამ ყველაფრისა, რაც ხდება, მაინც და ცნობილია, რომ არის დაზიანებული ყველაფერი და აზიანებს ჩვენს ორგანიზმს და ასე შემდეგ. მაინც რატომ არ ხდება თქვენი აზრი? მადლობა უპირველესად მოწვევისთვის, მადლობა ტელეკომპანია ქართულს იმისათვის, რომ აი ასეთი საჭირო და ქვეყნისათვის ძალიან მტკივნეული პრობლემებით ინტერესდება და გვაძლევს ჩვენ
ასე ვთქვათ, სპეციალისტებს აზრის გამოთქმის საშუალებას. და რაც შეეხება აი ამ პრობლემას დღეს ის რომ საკვები მართლა საწამლავად გვაქვს ქცეული სამწუხაროდ ეს ასია ჩვენ ერთი გადაცემა პესტიციდებსაც მიწვევით ისაუბრა ბატონმა ზურაბმაც ჩვენთან ერთად ამ საკითხზე, მაგრამ მეორე საკითხია ის სტაბილიზატორები, კონსერვანტები და ფერადი საღებავები, რომელიც შედის საკვებ პროდუქტებში და რომელიც პრაქტიკულად აზიანებს ადამიანთა ჯანმრთელობას და აი როგორც ლიზი ბრძანა არა მხოლოდ ასე ვთქვათ მიღების შემთხვევაში, არამედ ის აკუმულირდება და ძალიან ბევრი მათგანი გადის პლაცენტარულ ბარიერს და თაობებში რასახის დაზიანებას გამოიწვევს შორეულ მომავალში, არავინ არ იცის ეს. მაგრამ მეორე საკითხია ის, რომ საკვები პროდუქტების ინდუსტრია ზოგადად, აი როგორც ფარმაფია, შეიძლება ითქვას თავისი კომპანიები, თავისი ბრენდებით თუ განსაკუთრებული ფირმებით ცალკე მაფიაა. და ის ადამიანთა ჯანმრთელობის დაზიანების ხარჯზე დიდრდება ფაქტია და რაც მთავარია ამასთან ბრძოლა არის ძალიან რთული. აი თქვენ ბრძანეთ რომ წლები და 100 წელი შეიძლება 100 და 200 წელიც იცხოვროთ ამასთან ბრძოლა არის ძალიან რთული. კიდევ არ ვამბობ იმიტომ რომ ცალკეა გამდიდრების სურვილი აი ასე ვთქვათ კომპანიებისია და მეორეა იმ ქვეყნების ხელისუფალთა დამოკიდებულება უდიერი ამ საკითხისადმი. აი ეს ყველაზე მეტი უბედურება რაც ჭირს კი. შენ თუ დარდობ შენს ქვეყანაზე, შენი საზოგადოების ასე ვთქვათ ტკივილი ტკივა და უფრთხილდები შენს მომავალ თაობას, ამის აკრძალვა, ამის რეგულირება ძალიან მარტივია და შესაძლებელია მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე ძალიან დიდ ქვეყნებს და მაინც თითქოს კანონმდებლობის პატივისმცემელ ქვეყნებს ეს გაუჭირდათ და აი მე მინდა დღეს ტელემაყურებელს მოვახსენო ძალიან ასე ვთქვათ გახმაურებული ინფორმაცია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ამერიკის სურსათისა და მედიკამენტების სანიტარული ზედამხედველობის ადმინისტრაციამ FDA-მ, რომლის შესახებ ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობდით COVID პანდემიის დროს ვაქცინებთან დაკავშირებით, როგორც იქნა საბოლოოდ აღკვეთა და აკრძალა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთ-ერთი საღებავი, წითელი საღებავი, წითელი 3, რედ 3, კრასნაე ტროიკა, აი ასე არის ეს, ასე ვთქვათ, დანამატი ცნობილი, რომელიც არის კიბოს გამომწვევი და საოცრება არის ის, რომ ჯერ კიდევ 1990 წელს თავად FDA-მ აკრძალა ეს არსებული პერიოდში, ასე ვთქვათ, სამეცნიერო კვლევებზე დაყრდნობით და აკრძალა კოსმეტოლოგიაში. კოსმეტოლოგიაში გამოიყენებოდა ძალიან ინტენსიურად და ადგილობრივი მოხმარების მედიკამენტებში ხდებოდა. და თქვენ წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა, რომ აიკრძალა ეს კოსმეტიკურ საშუალებებში, საკვებ პროდუქტებში დარჩა და გარდა ამისა იმ მედიკამენტებში, რომელსაც პერორალურად იღებენ პაციენტები და მათ შორის ხველის საწინააღმდეგო სიროფებში, აი როგორც ცნობილია. და საოცრება არის უკაცრავად მას შეგვიძლია დავასახელოთ ესენი თუ აი გეუბნებით ეს არის ასეთ არის ცნობილი ეს რედ 3 არა აი ეს რომელი ქვია თვითონ ამ წითელ საღებავს წითელი საღებავი რედ 3 ცნობილი და ნუ თავისი კოდი აქვს კიდე ამას მაგრამ თვითონ ნივთიერება არის ერითროზინი რომელიც იწვევს სიმსივნეს კიდევ ერთხელ ვამბობ და რომლის შესახებაც ჯერ კიდევ 2022 წელს პეტიცია შევიდა 23 დამოუკიდებელი ორგანიზაციის, მათ შორის საზოგადოებრივი ინტერესების მეცნიერთა ცენტრი არის ასეთი ამერიკის შეერთებულ შტატებში და საოცრება იყო აი მისი ხელმძღვანელის პიტერ ლურის განცხადება, რომ თუ ეს ტუჩ-საცხიდან ამოიღეთ და აკრძალეთ მისი გამოყენება ტუჩ-საცხებში, რატომ დატოვეთ ეს კამფეტებში, აი ასეთი განცხადებითაც კი მიმართა მან. აღარ არის საუბარი იმაზე, რომ როდესაც გაიმართა ამ პეტიციის განხილვა, აი მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს ვაჩვენოთ ეს პატარა ასე ვთქვათ ნაწყვეტი ამ ვიდეო ჩანაწერიდან, როცა მიმდინარეობდა აი ამ პეტიციის განხილვა, უტიფარი კომისარი პირდაპირ გეტყვით, არც არის გასაკვირი ახლა, როცა FDA-ის წარმომადგენლობა ასე უჭერდა მხარს პრაქტიკულად გამოუკვლეველ ვაქცინებს და იცით თქვენ როგორ აუნთო მწვანე შუქი და ამას კიდევ ერთხელ ვახსენებ ჩემს კოლეგებს და მსმენელს, იმიტომ რომ ზოგიერთისთვის FDA იყო ну, არ ვიცი, მამაღმერთთან გატოლებული ორგანიზაცია, რომ თუ FDA ნებას მისცემს, თუ FDA დაუშვებს, ესე იგი საწამლავიც რო იყოს, ის უნდა მიიღოს ადამიანმა და აი ამ FDA-მ შემოძვირფასებო. ჯერ თქვენ წარმოიდგინეთ, როგორ გაწელა და 2022 წელს შეტანილი პეტიცია ძლივს 2025 წლის იანვრის ბოლოს
პრაქტიკულად ასე ვთქვათ განხილვაში შევიდა და დააჩქარა ეს რა თქმა უნდა რობერტ კენედი უმცროსმა და იმ მოძრაობამ, რომელიც იცით თქვენ რომ ამერიკის კვლავ გაჯანსაღებას ემსახურება და რომელსაც უერთდება არაერთი სპეციალისტი და არაერთი დედა ამერიკის რო იტყვიან მოქალაქე. და აი უნდა გითხრათ რომ აი ამ განხილვის დროს ყველაზე საოცრება და უტიფრობა იყო ის რომ როდესაც ერთ-ერთი სენატორი ტუბერვილი მას მიმართავს აი ამ კომისარის მოადგილეს და ეუბნება რომ 1990 წლიდან არაერთი კვლევა არსებობს, ანუ 30-40 წლის წინ არის აკრძალული ის კოსმეტიკურ საშუალებებში, რატომ რჩებოდაო ის ამდენი წელი საკვებ პროდუქტებში და ამ მთელი 30-40 წლის განმავლობაში თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი ადამიანი იმსხვერპლა და რამდენი ადამიანის ჯანმრთელობა დააზიანაო. იცით რა მიიღო პასუხად ამ უტიფარი კომისარისგან, ჯიმ ჯონსისგან, რომ ჯერ ერთიო ვირთაგვებზე თუ იყო ეს ნაჩვენები რომ იწვევდა სიმსივნეს ადამიანებთან მიმართებაში მაინც არ იყო სარწმუნო ინფორმაციები და რაც მთავარია საკვებ პროდუქტებში და კოსმეტიკურ საშუალებებში ამისი გამოყენების ალბათობა სტატისტიკა ერთმანეთისგანო განსხვავდებაო. აი წარმოიდგინეთ მიუხედავად ამ ყველაფრისა უნდა გითხრათ რომ ეს საღებავი საბოლოოდ დაიკრძალა. Red 3 has been known to cause cancer in cosmetics, but we still allow it to be put in our food. I don't understand that. You know, if we know something's deadly for anybody that ingests it, how do we continue to just study that and not say, hey, enough's enough? We don't have data in humans that number 3 causes cancer, but we have it in laboratory animals. And so this gets complicated. We all hear Europe uses different dyes because they've come up with their evaluation that it does cause problems for humans. Do we have a different review system than they do? We are several decades behind Europeans and our Canadian counterparts because they have legal mandates to reevaluate chemicals that have been authorized at some point in the past. We don't, but we are going to undertake it. We are going to definitely struggle with the resources necessary to do that. Ამ თუ შეიძლება ითქვას გამარჯვებას საყოველთაო ჯანდაცვის უდიდეს წარმატებად მიიჩნევენ თვითონ ამერიკის მოქალაქეები. კიდევ ერთხელ ვამბობ 23 დამოუკიდებელი ორგანიზაცია აი ამ საზოგადოებრივი ინტერესების სამეცნიერო ცენტრთან ერთად იყო ავტორი, მომთხოვნი, ასე ვთქვათ, აი ამ თუ შეიძლება ითქვას აკრძალვისა და რაც მთავარია 2000 ესე იგი 27 წლამდე აქვთ ვადა 2027 წლის შემდეგ მწარმოებლებს უფლება აღარა აქვთ აი ამ საღებავის გამოყენების ხოლო სამკურნალო საშუალებებს რაც შეეხება 2008 წლამდე ეძლევათ ვადა მაგრამ აი ახლა მეორე საკითხია ნახეთ ჯერ ერთი რომ 2008 წლამდე და 2027 წლამდე 2028 წლამდე მაპატიეთ და 2027 წლამდე ის არსებული პროდუქცია ხო ისევ შედის ადამიანთა რო იტყვიან კუჭებში და ორგანიზმში მაინც რეალიზაციაშია და მეორე საშიშროებაა კიდე ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო რომ თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ საშინელი კანცეროგენის შემცველი პროდუქცია დაიბლოკება და აიკრძალება საწავა ეს ამდენი შექმნილი პროდუქცია ალბათ ჩვენაირ საბრალო ქვეყნებში განვითარებად საცოდავ ქვეყნებში საცოდავს ვამბობ იმიტომ რომ აქაც არ არის ასე ვთქვათ, საზოგადოების ჯანმრთელობაზე მზრუნველი არც ინსტანცია, არც ორგანო, არც გუნდი, რომ ეს არ დაუშვას და არ შემოიტანონ, თორე როგორ ფიქრობთ ამ პროდუქციას სად გაასაღებენ რა? ვადას გაუზრდიან, ვადებს რა იგივე ის ჩიპსები, ბურბუშელები და ასე შემდეგ, რომელშიც იქნება ხო შემავალი და სხვა. ალბათ ძალიან ფასდაკლებული ასე ვთქვათ სახით შემოვა, აქციის სახით მე ჩვენთან გასაგდება, ამის საშიშროება არის და ქვეყანა დგას ამის წინაშე. ამიტომ ძალიან მხიზლად უნდა ვიყო, ძალიან. აი მარკეტინგი და რეკლამა თქვენი აზრით რამდენად დიდ როლს აი ზუსტად მაგ თემაზე გადავიდეთ და ანუ რა საშიშროება შეუძლია ამანაც აი ძალიან დიდი ნახეთ ეხა ეს შეღავათიანი ვადა რაც მისცეს ფაქტიურად არის შანსი გახარჯვისთვის ხო მართალია ამ პროდუქციის აი ზუსტად აქ ჩაერთვება ძალიან ცუდად ალბათ ეს რა თქმა უნდა ჩვენი ეჭვია და აი მის გამო დავიცვათ საზოგადოება პირველ რიგში რომ არასწორმა მარკეტინგმა არასწორს ვეძახი ეს არის დანაშაულებრივი მარკეტინგი მე რომ კითხო არ მისცეს არაუნთოს მწვანე და არ მისცეს საშუალება რომ აი ეს პროდუქტები რომლებიც სოფლიომ აკრძალა და ცოტა ცუდია რომ ვადაც მისცა უბრალოდ დიდი ფინანსური კრახი მოყვებოდა რა თქმა უნდა არ გადმოვიდეს ქართულ ბაზარზე
და არცეთ ბაზარზე ხა ჩვენი მომენტი ლაპარაკობთ ცოტა უხერხულად გამოგვივიდა. ჩვენ ჩვენსაც დავით. რა თქმა უნდა, თუმცა იმ ქვეყნებში, სადაც ცნობადობა მაღალი იქნება ამ პრობლემისადმი, მომხმარებელი ყიდვის დროს უკვე აარჩევს იყიდოს საშიში, პოტენციურად საშიში თუ ჯანსაღი პროდუქცია. აი ეს კიდე მნიშვნელოვანი ფაქტორია. ანუ აი ნახეთ, როდესაც თქვენ შედიხართ მაღაზიაში და დგახართ დახთან, იცით რომ დაუშვათ აი სახელები არ გვინდა თქვა, ხო, ჩიფსია თუ რაღაცა მავნია და არ ვიყიდი და ვიყიდი რაღაცა ჯანსაღს, მაგრამ როცა თქვენ დგახართ პოტენციურად ჯანსაღ პროდუქტებთან და მათ შორის ერთსა აქ ეს რეცამი დამატებული და არ იცით? არ ვიცი ხო. ამიტომ მე ფიქრობ, აქ მარკირებასაც უნდა კონდეს მნიშვნელობა, რომ როგორც სიგარეტზეა, რომ მოწევ, მაგრამ იცოდე რომ აი საფრთხე გაქვს, ხო? კი ბატონო, აი ამ შემთხვევაში უკვე მომხმარებელი გადაწყვიტავს სამწუხარო რეალობა. თავისი არჩევანი. იცით რა არის ახლა კითხვა მებადება ძალიან ლოგიკური რომ ზუსტად ახლა საუბრობდი მე თქვი კიდეც აღნიშნე რომ მაინც ანუ ადამიანებმა რომ უფრო მეტი ინფორმაცია იცოდნენ არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ თქვენ შემთხვევაში თქვენ რაც ბრძანეთ ახლა ქალბატონ ლიზი უბრალოდ მაღაზიაში ხო თუნდაც შევდივარ ყველამ ვიცით რომ ჩიფსები ძალიან ცუდია მაგრამ მაინც ვყიდულობთ ანუ შვილებიც იციან რომ ძალიან ცუდია, კი ვიცი, მაგრამ მაინც ყიდულობენ. აი საკვები რომელთანაც ჩვენ ვდგევართ არჩევანის წინაშე და ვიცით რომ თითქოს კარგია, აი კარგი ჩიფსი არ ვარ, მაგრამ სხვა კარგია, ხომ? აი იმ საკვებთან დაკავშირებით რომ ადამიანებსაც არ აქვთ ინფორმაცია და არ არიან ინფორმირებული, ხო? აი მე მგონი უპრიანი იქნებოდა რომ რაღაც მაინც უფრო მეტი და მეტი ესე ვთქვათ აგიტაცია უფრო მეტი და მეტი ინფორმირება, მაგრამ სახელმწიფოც ძალიან დიდად ცოდავს მინდა ვთქვა, რომ აი ერთ შემთხვევას გეტყვით მაშინ, რადგან ესე ჩავყევით. აი ორი პროდუქტი დგას თქვენ წინაშე, თქვენ გინდათ რომ წაიხემსოთ. ერთი არის ალბათ ჩიფსი და მეორე არის ლამაზი მწვანე ვაშლი, რომელს ირჩევთ? რა თქმა უნდა, მწვანე ვაშლი მე ნდომება, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ზოგადად მწვანე ვაშლი, მაგრამ რომ ვიცი რა ხდება დღეს შეიძლება თავი ავარიდო, ოღონ სერიოზულად ჩიფსი? არა, იმას საერთოდ არ ყვედური. აი ხوارი შიმშილებთ. ნუ რაღაცა სხვა რამის მოვიფიქრე. ალტერნატივა თუ ესეთი იქნება, რომ ერთი არის უკვე ცნობილი რომ მავნე პროდუქტია და მეორე, რომელიც თქვენ ჯანსაღი გონიათ, სინამდვილეში მინდური წყაროდან მოდის, ანუ არის სხვა ვარიანტი არ მაქვს? აღების, აი ეგ არის. ესეთი დილემა არ უნდა დაუყენო. აი ეგ არის ხო, მაგ მთელი უბედურება ეს არის, რომ აი პირველ რიგში რა თქმა უნდა მე ვფიქრობ, აქედან ნახეთ, ეს ის თემაა, როცა ჩვენ მარტო სახელმწიფოების და ქვეყნების ნებას ვერ ვენდობით, ჩვენგანაც უნდა წამოვიდეთ. ჩვენ გაროდის წამოვა ინიციატივა, როცა ჩვენს გვექნება ინფორმაცია. ჩვენ არ უნდა ვიყოთ ინფორმაციულ ვაკუუმში, ის რაც თინამ დღეს გააჟღერა, მე მგონია ცოტა ხნით ადრე უნდა გაეჟღერებინათ, უბრალოდ იმ წუთშივე ბევრ ყველა არხზე და ყველა სპეციალისტ ხო მართალია რომ ხალხს ცოდოდა რომ აი ამ სიფრთხის წინაშე ვდგავართ და ეს პროდუქტები მალე ჩვენ დახლებზე მალე კი არა ისინი ჩვენ დახლზე რეალურად არის როგორ არ არის ძალიან ბევრი პროდუქტია რომელშიც უამრავი საშინელი ჯერ მარტო აი კანონები ესეთი რო აიღოს ყველაფერს ფერი გასდის ანუ ნებისმიერი რომელიც თუნდაც ზვირიანები იყიდება ერთ-ერთი ექსპერიმენტი იყო ჩატარებული ძეხულთან დაკავშირებით იმიტომ რომ ძეხმა მიიღოს გასაყიდის სახე ემატება სპეციალური საღებავი და როცა მომხმარებელს დაუდეს შედარებით ჯანსაღი ძეხვეული ნუ ხა ცოტა ისეთი თემაა ხო ახალი ხორცისგან დამზადებული და ეს ძალიან ლამაზი მარკეტინგულად შეფუთული ვარდისფერი ხორცი აბსოლუტურად უმეტესობამ ვარდისფერი ახალი ხორცივით თავის საზოგადოების შეცდომაში შეყვანაა ყველაზე დიდი აი ცოდვა მე ესე ვიტყოდი რომ ის რაც ისედაც იცის საზოგადოებამ რომ მავნეა და არ ვარგა და ფერის ეტეცებს ყველაზე მეტად ინაღიქვამენ ბავშვები მათთვის ეს ფერადი ლამაზი კანფეტები ლამაზი ისინი ძალიან მომგებიანი აი ეს არის ძალიან სამწუხარო და აი აქ მინდა რომ ერი დავიცვათ რა ვიცი რამდენადაც მოახერხებთ არა მარტო ერი ალბათ დედამიწის მოსახლეობაც მაგრამ ვიცით რა კითხვა მაქვს აი თვითონ შვილები არ აყავთ ანუ თვითონ რითი იკვებებიან ძალიან საინტერესოა მაშინ რაღაც ალტერნატიული ვარიანტი უნდა იყოს რომ ესეთი ადამიანები სულ სხვა რაღაცით იკვებებოდნენ და აი ამ ესე ვთქვათ სიბინძურეს რასაც ქვია და ძალიან ნერვები მეშლება ხოლმე გადაცემაში ვერ ვიკავებ თავს სიბინძურე რასაც მე ესე ვუწოდებდი რასაც კვებავენ რითიც კვებავენ ჩვენ საზოგადოებას და ბავშვებზია ყველაზე მეტად გამახვილებული ყურადღება ყველა მშობელს გვინდა რაღაც ნორმალი ხარ რომ ახსოვს ხო ჩემს ბავშვობაში თქვენც ალბათ
უფრო ნატურალური, რაღაც უფრო სოფლის პროდუქტი იყო, რაღაც სხვა გემოც ჰქონდა ყველაფერს, მწვანილს თავის სუნი ჰქონდა, რაღაც ვაშლი, აი ვახსენეთ, ხომ? თუნდაც ხილს რაღაც უფრო არომატული, არაფერი, აი თითქოს დახატულს და რაღაც ესე პლასტმასის. აი ამ სუნებზე იმდენი ვისაუბრეთ, დღესდღეობით გამოჩნდა პროდუქცია უკვე ბაზარზე, რომელიც არის საოცარი სუნით გამორჩეული, იმ მახასიათებშოთ, ახლა არ მინდა ისე თქვა, მარწყვი და საოცარი მარწვის სუნი. და როცა ხვდებით და ყიდულობ და ნეტარება გვაქვს, რომ დედა ვიყიდე ბოლო-ბოლო. კი. უკვე სუნების სპეკულირებაც აი, ახლა ნუ აი ხა რაღა უნდა ვიყო. მე მგონი ბურღულეულზე გადავალთ მარტო და მაგასაც გააფუჭებენ. მაგაში რა თქმა უნდა არის. აი, როცა ჩვენ საუბრობთ სოფლის მეურნეობაზე და გლეხებზე, ხო, მე თვითონ ვიყავ ერთ-ერთ კვლევაში რეგიონში ჩართული და ვნახე, როდესაც მოსახლეობამ იცის, რომ საკვებს, რომელსაც აჭმევს ცხოველს არის მავნე, და ამ საკვებს მე თვითონაც მოიხმარდა ამ ცხოველის ხორცს. ეს არ იყო ის შემთხვევა, რომ აი გასაყიდი იყო და იმას აჭმევდა. თვითონაც მიირთმევდა. იცით, მაინც მე მგონია რომ ცნობადობის, მაინც ვაკუუმ, აი თუ იმას ვანახებთ, რომ რა იქნება მერე შედეგი. თუმცა ჩვენ ესე ვიცით, რომ მავნეა დაუშვათ ნარკოტიკი, სიგარეტე, მაგრამ ხომ ვერ მოხერხდა ამისი ამოღება ეს ერთ მომენტიანად, ხო? მაგრამ სულ უფრო და უფრო მაგრამ საკვები მაინც მე მგონი ცალკე პრობლემაა. კი ბატონო, ერთია ცნობადობის აღდგენა, მაგრამ მეორეა რომ თუ ეს რაღაც სახელმწიფოებრივ მე მაინც ვფიქრობ დონეზე და თუნდაც საკანონმდებლო დონეზე არ იქნა ატანილი ეს საკითხი და ეს პრობლემა, ამასთან ბრძოლა არის წარმოუდგენელი. თინიკო, ვითომ შეიძლება ხორცთან დაკავშირებით ხო გაამკაცრეს, რომ ვითომ აი ხორცი უნდა მიიღოთ. კი, მაგრამ აი ჩვენ დაჩიპოთ რაღაც აი ბეჭედი დაატყვათ, რომ ის კარგია. ეს შემოწმების საკითხია და რამდენად არის დამოწმებული, რამდენად სანდოა, ხო, თქვათ ის დამოწმებელი, მაგრამ აქ საკვებ პროდუქტზე, რომელსაც მარკეტში იძენდა, აი რომელზეც ისაუბრეთ, რომ არჩევანის წინაშე დგები. ჯერ მოდი რეალობიდან გამოვიდეთ, რომ საათობით დახლთან, სათვალითაც კი ზოგჯერ ვერ კითხულობ და გამადიდებელი მინა ჭირდება, კიდე იმდენად პატარა, ასე ვთქვათ, მინაწერი. აი ბადებთან დაკავშირებით ძალიან დიდი პრობლემაა. შემადგენლობა ბადაც მართალი სწორი არ არის. ბევრ ქვეყანაში ცნობილია, აკრძალულია და ცნობილია სია იმ, ასე ვთქვათ, მავნე ნივთიერებებისა ეს სტაბილიზატორი იქნება, კონსერვანტი იქნება თუ საღებავი. ცნობილია ეს მოქალაქეებისთვის, ცნობილია ჩვენ შეგვიძლია ეს ვაჩვენოთ ეკრანზე, მაგრამ მეორე საკითხია, საკარნახო სახებით თან უნდა ატაროს მაშინ ეს ადამიანმა, ამოიღოს მარკეტში, საათობით იდგეს, კიდევ ამბობ, შესაძლებელია, სათვალითაც ვერ წაიკითხოს, ის იმდენად პატარა შრიფტით არის მიკროლი, ხო? ახლა მეორე საკითხია, რომ ხშირ შემთხვევაში ეს არ არის სწორად თარგმნილი. თქვენ ამის შემოწმებელი მაგალითად ინსტანცია გეგულებათ და ამას საოცარი დრო ჭირდება, რომ ქართულად ნათარგმნი ის ვერსია შენ ორიგინალს იმ ინგლისურ, გერმანულ თუ არ ვიცი რა ენაზე შემოსულია, თქვა რომელი ქვეყნიდან პროდუქცია, იმას შეადარო. ეს ცალკე ერთი საქართველოს სხვათა შორის საკმაოდ უჭირს, იმიტომ რომ ჩვენს ნაციონალურ ენაზე ვთარგმნით, ანუ ჩვენ არ ვართ ამერიკა, რომელსაც გლობალურად ინგლისურენოვანი ის მიღწევა და ჩვენთან ყველგან მიღწევა და ძალიან პატარა საღეჭი რეზინა, რომელიც მოცულობით ძალიან პატარა, თინა სწორს ამბობს, პრაქტიკულად ამიტომ ჩვენ იცით არ იკვებით აშლობებში ერთ-ერთი დაავადება ორთორექსია, როდესაც ადამიანი ზედმეტად არის დამოკიდებული აი საკვებთან, ზედმეტი დამოკიდებულება. მე არ უნდა დავდიოდე მიკროსკოპით და დამაგდიდებით მაღაზიებში. ხვდებით ეს ჩემს მენტალობაზე მოქმედებს, ჩემს სოციალურ სტატუსზე მოქმედებს. ფიზიკურად შეუძლებელია. ერთზე დავხთან, ერთი სალაროსთან რიგში დგა. არა, ნახე. ჯერ ფიზიკურად შეუძლებელია. ხასიათში და ჩვევაში გადავდის, უკვე რომ ძალიან ყველაფერს ეს აღარ მინდა. თქვენ ის აიღეთ და იმაზეც იფიქრეთ, რომ 100 წელი ვერ დაუშვებს ამას ვერც ერთი მომხმარებელი, რომ ამ დროს აი იმ საკვებში შემავალი ამ მავნე ნივთიერებით მას ჯანმრთელობა უზიანდება და აი როგორც თქვა კი ბატონო თინა ერთი მენტალური პრობლემიდან დაწყებული დეპრესია, ჰორმონული ცვლილებები, დიაბეტი, სიმსივნე, უამრავი პათოლოგია ამის შედეგია შემდეგ. ამას უმეტეს თუ მიდრეკილია ორგანიზმი, უფრო ამაზე იფიქრებ, ვაიმე ამას რო შეიძლება კიდე დამემართება, ნუ ეს კვებითი ქცევა, რომელიც ადამიანს ასე ვთქვათ, სიამოვნებას ანიჭებს და მისი ინდივიდის გადარჩენისთვის არის. ხო, კვებითი ქცევა რატომ არის ასე ვთქვათ, ხო, ჩვენთვის ცოცხალი ორგანიზმებისთვის დამახასიათებელი. თუ ესეც სიკვდილზე ფიქრით ჩაგვენაცვლა, ეს საერთოდ წარმოუდგენელია, მაგრამ მით უმეტეს საქართველოში სადაც კვება არის სარიტუალოდ სასიამოვნო პროცესიც, ესე იგი ამისი აი ნიველირება არაფრით არ შეიძლება და ერთი საინტერესო დეტალია, როდესაც ეს მოვლენა მომენტი გაჟღერდა, აი რაზეც თინა მისაუბრა, ძალიან ისეთ ახლობლებთან მქონდა საუბარი და ერთ-ერთმა თქვა, მაშინ საერთოდ აღარ შეჭამოთ არაფერი წითელი. ეს კიდე მეორე თემა. აქვთ ეს. კიდე მეორე თემა, სული avoidance, სული აკრძალვა რაღაცის გამო, იმიტომ რომ მე
ის მგონია რომ ცუდია. აი ნახეთ, არის მთელი რიგი კერძები დაუშვათ, იგივე თუნდაც ჩიფსი. თუ ჩვენ საუბარი კარტოფილი მავნეა, პური მავნეა და უცბად გაქრა დიეტების გამო ერის მენიუდან პური ჩვენი არ სუპისა, ხო? ანუ ის პროდუქტი, რომელიც საწყისი პროდუქტი იყო. აი ამ პროპაგანდებმა, ამ არასწორი გაგებებმა ძალიან ბევრი რამ შეცვალა. მე ვიცი დღეს ხალხი, რომელიც საერთოდ აღარ ჭამს უკვე მარილს და საწავიდა მაშინ იოდი მასე შაქარი ცუდია ის თუმცა იმას არ აქცევენ ყურადღებას, რომ ორივე, რა თქმა უნდა, გარკვეული დოზით და ნორმალური დოზით და არა 7 კოვზი ავაში და ჩაიში, აუცილებელიც გია ორგანიზმისთვის, რომ ის რაღაც ასე ტოტალურად ეს საკითხია. მაგრამ აი ქალბატონებიძე რა მინდა ვთქვა, ნახეთ, აი თქვენ ახსენეთ, რომ პირუტყვსაც დავუშვათ აჭმევენ იმ საკვებს, რა მე იმ პირუტყვს რა თქმა უნდა ხორცს თვითონღებულობენ და ასე შემდეგ, მაგრამ იცით როგორი აზრი და წარმოდგენა აქვს ხალხსაც, რომ აი მე მაინც რა უნდა ვქნა, ანუ მაინც ვერაფერს ვერ გავხდები, მაინც ესია მასშტაბურად ესია და ანუ მე ხო მარტო ერთი არა ვარ რა ამ პრობლემის წინაშე. ამიტომ რა ვქნა მეტი გზა არ მაქვს. ანუ ესეც არ შეიძლება რომ ადამიანებმა აი ესე რაღაც უიმედოდ ყურები ჩამოყაროთ და უი რაღაც ეხლა ესეა, ამიტომ რა ვქნა შევეგუოთ და უნდა ვჭამოთ. ანუ ფაქტი ეს არის რომ ადამიანს დიაგნოზს გისმევდნენ რაღაც სასიკვდილო დიაგნოზს და კონდეს იმის არჩევანი რომ იმკურნალო და გადარჩე, მაგრამ ხელი ჩაიქნიო და მაინც უნდა მოუკვდეო და არ იმკურნალო. მე ესე ვფიქრობ, რომ რაღაც მაინც უფრო მეტი გამოცოცხლება გვჭირდება, რომ კი ბატონო, გარემოზე და ერთმანეთზე ზრუნვაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ერთმანეთზე და ეს სოციალური, ანუ რეკლამა, რომელიც ახლა თქვენ ახსენეთ, ხომ, თუნდაც ვერბალური, ესეც ძალიან დიდი საქმეა, რომ ერთმანეთს გადავცეთ და თუნდაც რაღაც სპეციალისტებს მაინც და იცით, აი ამ ყველაფრის ანტირეკლამა. ანტირეკლამა. ვიტყვი კიდე, ახლა რატომ? აი თქვენ აი პური თქვა ლიზიმ და მე მახსოვს ჩემი ასპირანტურაში სწავლის პერიოდში თუ გახსოვთ თქვენც ლიზი ერთი თაობავად კალიუმის ბრომაძე რა ამბავი იყო პურფუნთუშეულში, რომელსაც ამატებდნენ და პრაქტიკულად განგაში იყო მაშინ ახლა რუსეთშიც დიდი განგაში იყო, იმიტომ რომ პურის ქვეყანა და პოსტსაბჭოთა ქვეყნებს მოედო ძალიან განსაკუთრებით შეშინდნენ. თუმცა ამერიკიდან წამოვიდა ისევ ეს ინფორმაციები, კვლევები ძირითადად, რომ აი ის ასე ვთქვათ ნივთიერება, რომელსაც ტექსტურის ხო მინიჭებისთვის პურფუნთუშეულს ანიჭებდნენ, რომ რაღაცა უფრო მყარი იყოს, რაღაც არ ვიცი განსხვავებული ასე ვთქვათ სტრუქტურის ხო აღმოჩნდა ასევე ძალიან მავნებელი და მაშინ კანადამ, ავსტრალიამ, რამდენიმე ქვეყანამ აკრძალა და ჩვენ მაგალითად გაოცებას ვერ მალავდით კიდევ ამბობ სტუდენტებიც, ასპირანტებიც, რომ როგორ შეიძლებოდა პურში, რომელიც არის არსობის რო იტყვიან ხო ყველაზე პროდუქტი არსობისა, შეიძლებოდა ასეთი რაღაცის დამატება. და კიდევ ამბობ, რამდენიმე ქვეყანამ თუ აკრძალა, სხვა ქვეყნებში ის ისევ გრძელდებოდა და მისი გამოყენება და აი რუსეთის ბაზარზე მე ეს მოწმდებოდა. საქართველოში საერთოდ ამ კუთხით იყო ძრა, აი ჩვენ მაშინ ვინტერესდებოდით და ძალიან ბევრს საუბრობდით კოლეგები, რომ თუ ასეთი განგაშია ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში, აგერ რუსეთში, საქართველოში განა ნაკლებად გვიყვარს, ჩვენ ლავასების შევიდა პირიქით უფრო მაღალი მომხმარებელი ვართ, უფრო მაგარი მჭამელები ვართ, ზოგადად ძალიან გვიყვარს ჭამა. ამაზე საერთოდ მაშინ არც გაჟღერებულა ინფორმაცია. რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ უფრო სუფთა იყო საკვებით. იცით რა, აი იყო პერიოდები ინდობოდი, რომ რასაც ერთი მომენტი საკვები, მაგრამ შეიძლება თვითონ ხორმის მარცვალი ყოფილიყო ნაკლებად. ხო, მაგრამ ერთი მომენტი იყო, თუ დააკვირდებით ესეთი პრობლემები უმეტესწილად ამას დავაკონკრეტებ და არ ვიტყვი რომ ყოველთვის არის დაკავშირებული ინოვაციებთან გასტრონომიაში. ანუ ნახეთ, ღარიბ ქვეყნებს იმის საშუალება არ ქონდათ რომ გვეყიდა რაღაცა. ძვირიანი. ხშირად კი ბატონო, ის ძირძველი პროდუქტები, რაც კაცობრიობაც აქვს საუკუნეების განმავლობაში, რის საფუძველზეც ქართული ტრადიციული სამზარეულო აშენდა, ხო? იქ ძალიან ძნელია იპოვო რაღაცა მავნე. და თუ იპოვის სიტყვაზე ხარ რო იტყვიან, რომ აი ნიგოზი თაფთან კომბინაციაში არ ყოფილა უხიფათო, კი, მაგრამ რამდენ ჭამდა გოზინახს ქართველი ადამიანი. ის იყო რიტუალური. ხო, აი აქედან გამომდინარე, ახალი პროდუქტების ნაკად შემოყვა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, სულ ამას ვამბობ ხოლმე, ვიღაცა მდიდარს ამა ქვეყნისა შეიძლება გონია, რომ მას პრობლემა არ ეხება. იმიტომ რომ ის სხვა რანგის საკვებს ყიდულობს, არა ბატონო, ყველას ეხება. და შეიძლება მას მეტად უფრო. და ყველაზე მეტად ეხება იმ დაუცველ ბავშვებს, რომლებსაც უწევთ მით უმეტეს ერთ წლამდე ასაკში აი ხელოვნური კვების და მე არ მინდა მათი ანტიპროპაგანდა გავაკეთო, პირიქით, ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს აუცილებელია და მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით დიდი საფრთხილია იქ.
როდესაც პატარა წლამდე ბავშვი იცხოვს რაღაცა ან ორცხობილას ან რაღაცას ან რომელიმე საკვებს ხილფაფები კი ბატონო აი იქ განსაკუთრებით დიდი ყურადღებაა მისაქცევი და თუმცა ქალბატონო ლიზი არ შევაშინებ ჩვენს ახალ დედიკოებს ესე ვთქვათ ახლად გამხდარ დედიკოებს მაგრამ აი ბუნებრივი კვების დროსაც მე მქონი ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს რასაც დედაღებულობს იმას ღებულობს ბავშვი აბსოლუტურად მე არ ვიცი საკმაოდ ვიზიარებ ძველი ნუტრიციოლოგების აზრს დედის კვებასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ჯანსაღი დედა ჯანსაღი შვილების საფუძველია და აი მეტი იმუნიტეტია იგივე საღებავები რაზეც თინა საუბრობს პლაცენტურსაც გადის ძესაც ჩვეულებრივად გადის ლაქტაციის დროს გადადის საკვებში და აქედან გამომდინარე რას ვაჭმევთ დედას მე რომ უნდა ვიფიქროთ აი რა თქმა უნდა ქალბატონო თინა მოკლედ აქედან გამომდინარე რასაც ახლა ჩვენ საუბრობთ რაში ხედავთ გამოსავალს და გადარჩენის ხო აი გამოსავალი ერთია და ჩვენ ახლა ანტირეკლამაზეც ვსაუბრობთ ჯერ ერთი კიდე მინდა დავაფიქსირო ჩემი აზრი და პოზიცია რომ თუ ეს სახელმწიფო არ გაითავისა და ცოტა სხვა რაკურსით არ მოხდა და რაკურსიდან და სხვა ინსტანციიდან ამასთან ბრძოლა მარტო ინფორმაციული ვაკუუმის დაძლევა და თუნდაც ინფორმირება მოქალაქეებისა შედეგს ვერ გამოიღებს თორე აი ბავშვებზე საუბრობდა ბევრჯერ აღნიშნა ლიზიმ ის მოზარდი თაობა, რომელსაც უყვარს, აი ის მავნე მოდით არაჯანსაღი საკვები. ხო, შენ შეიძლება დედამ არ უყიდო და მე ავყიდულობ შეიძლება გაზიან სასმელს, მაგრამ ის რომ სუფრაზე ხდება, ის რომ სკოლაში ხდება, ის რომ მეგობართან და გახსოვთ აქ სკოლებში ბუფეტისში საკვების შეტანის თემებზეც რამხელა ის იყო თუ გახსოვთ. კი, ძალიან ბევრ სკოლაში გახდა პრობლემა. შეიძლება რომელიღაცა სკოლის დირექტორმა ეს აკრძალოს და არ დაუშვას, თქვა, თუ მიანიჭებენ უფლებას და თავისი სკოლის ბუფეტში ეს არ შეიტანოს. მაგრამ სხვა სკოლაში, სხვა გასართობ ცენტრში არ არის ბავშვი ამისგან დაზღვეული. ამიტომ ზოგადად უნდა აიკრძალოს ის პროდუქტები, რომელიც ვიცით, სტუნდების წინაშე არ უნდა დავაყენოთ. სტუნდების წინაშე არ უნდა დავაყენოთ და მე გეტყვით, როდესაც ცნობილია რომ კონკრეტულად ესა და ეს საღებავი და აი გეტყვით ტარტრაზინი ყვითელი საღებავი 5 ვიცით ჩვენ რედ 40 არის ასეთი კიდევ ლურჯი საღებავები ჯერ ერთი დავიწყოთ რომ აი ამერიკაში პრაქტიკულად ჩათვალეთ 27 კლინიკური კვლევა ჩაატარა მილერმა ძალიან ცნობილი მეცნიერია და ჩვენ შეგვიძლია ეს ასე ვთქვათ კვლევის ისინი ვაჩვენოთ სტატიები რომელიც შემდეგ გამოქვეყნებულია ცალკეულ ჟურნალებში შეისწავლა ბაზარი და დაადასტურა რომ ნახევარზე მეტი მოდის წითელ საღებავებზე პროდუქტებში შემავალი ასე ვთქვათ საღებავებიდან შემდეგ ლურჯი ყვითელი ამას არ აქვს მნიშვნელობა ცნობილია ყველა ნივთიერების მავნებლობა და მეც გეტყვით ის კვლევები რომელიც იქნა ჩატარებული აი ამ ასე ვთქვათ მავნეს საკვების გამოყენებით ვირთაგვებზე ხო განზოგადებულია შემდეგ ადამიანებზე და კი შეიძლება დღეს FDA-ის კომისარიც იძახის რომ ადამიანებთან მიმართებაშიო დეტალურად ეს არ არისო ცნობილი მაგრამ აი მე კონკრეტულად გეტყვით დღეს ამერიკის ბევრი შტატის ასე ვთქვათ ტელევიზიით ვრცელდება და ინტერნეტ სივრცეში ერთ-ერთი პროდუქციის ბურბუშელების ჩიტოს ასე ვთქვათ შემავალი საღებავის მე ამას იმიტომ ვასახელებ რომ ეს ვიდეორგოლი არის და მეცნიერთა ჯგუფმა შექმნა ეს განზოგადებული სქემატური სახით როდესაც ეს ყვითელი საღებავი დააწვეთეს ვირთაგვების ასე ვთქვათ კანს კანი იმდენად გაფერმკრთალდა და სისხლძარღვანი კანქვეშა ქსელი გამოისახა რომ მეცნიერები გაოცებას ვერ მალავდნენ და შორეულ პერსპექტივაში ადამიანებთან ასე ვთქვათ ადამიანების ორგანიზმში აკუმულირებული ეს საღებავი რას გამოიწვევს არავინ არ იცის და გადასარჩენად ზუსტად თავიანთი ასე ვთქვათ მოსახლეობისა შექმნეს განზოგადებული სქემატური ვიდეო რომელიც გაუშვეს They took the yellow dye found in Cheetos and rubbed it onto mice. Within minutes, the mouse's skin turned transparent, revealing its blood vessels and organs. Researchers watched in real time as the dye was absorbed through the mouse's skin. And while the dye is considered safe for humans, this outcome raised some serious questions about what long-term effects these additives might have on our health. How much do we really know about the ingredients in our favorite snacks? ახლა კვლევებიც მიმდინარეობს და ისევ გრძელდება, იმიტომ რომ რას იწვევს ადამიანს ხო ვერ დააწყვეტებენ ამას, ადამიანი პეროს იღებს ამას და რა ცვლილებებს იწვევს კანში, შინაგან ორგანოებში,
ეს ჯერ არავინ არ იცის, თუმცა რამდენიმე საღებავის კანცეროგენობა, მუტაგენობა, ალერგიულ რეაქციებთან, ასთმასთან, ნერვულ დარღვევებთან, ქცევით ასე ვთქვათ დარღვევებთან, აი ბავშვებსა და მოზარდებს შორის ეს უკვე დადგენილია ეს კავშირები და ამიტომ არის რომ ამერიკის შეერთებული შტატებშიც კი განგაშია ამის შესახებ და ჩვენ მაინც ხო შეიძლება დღეს დრო ვიხელთოთ, აქამდე თუ არ გვაინტერესებდათ, არ გვადარდებდა ეს ყველაფერი, ახლა როცა ამერიკაში ხმას იმაღლებს ახალი მოსული, ასე ძალიან რო უყვარდა ხშირად მოყავთ მაგალითად ტრამპის ადმინისტრაცია იმ რობერტ კენედისთან ერთად. ხომ შეიძლება ჩვენც დავფიქრდეთ, გადავხედოთ ჩვენს ბაზარს, ელემენტარულად შექმნა დამოუკიდებელი ლაბორატორია, რომელიც შეამოწმებს შემცველობას, თუნდაც თუ არ ვენდობთ ერთი შემოსულ პროდუქტს ზედ აწერია და ნუ შემოუშვებთ საერთოდ საზღვარზე ქვეყანაში, ნუ შემოუშვებთ იმ პროდუქტს. განა იმ სასუსნაობის გარეშე ვერ იცხოვრებს ქვეყანა და მე მოხდეს რო იტყვიან სტიმულირება სხვა ქართული სასუსნაობის აგერ გოზინაყი ახსენა და ფელამუშები და თვითონ გავაკეთოთ რა რატო არ უნდა გქონდეს ამის შანსი ხო ან ამის შესაძლებლობა როცა ამხელა ქვეყანა ვართ გვაქვს უამრავი რესურსი ზოგადად რესურსი გვაქვს ყველაფრის წყალი მთა ზღვა არაფერი არ გვაკლია მიწა ნიადაგი და მაინც და მაინც შემოგვაქვს რაღაც სიბინძურე სხვადასხვა ქვეყნები და ამით ხელს უშლით ადგილობრივის განვითარებასაც და ჯანმრთელობის ანუ ძალიან დიდ საფრთხეს უქმნით საერთოდ ჩვენს მომავალ თაობას მაგრამ მე ხო იცით ინა ძალიან ზოგადად ძალიან ოპტიმისტი ადამიანი ვარ ყოველთვის და ეხლაც დავამთავრებ რა თქმა უნდა ძალიან კარგად და საუკეთესო იმედით ყველაფერს და კეთილის სურვილებით მაგრამ მაინც რო არ ვთქვა არ შემიძლია და არც მეშინია ამის თქმის იმიტომ რომ სიმართლეა დამეთანხმებით ორივე და მოსახლეობაც დამეთანხმება ეს ყველაფერი არის იმდენად დიდი მაფია და ბიზნესი რა თქმა უნდა მე ამით დავიწყე ხო რომ სახელმწიფო რო ამაში ჩაერთოს, მაშინ ძალიან ბევრი ადამიანი უნდა დარჩეს, ესე ვთქვათ, ულუკმაპურად. და მე მირჩენია ულუკმაპურად დარჩე, ესე ვთქვათ, რაღაც მილიონების გარეშე, ვიდრე მე ვიცოდე, რომ ჩემს ოჯახსაც, ჩემს შვილებსაც წამლავ ამით და სხვასაც, მთელს ჩემს ქვეყანას წამლავ ამით. მე მგონი ეს თვითშეგნების ამბავი და პრობლემა უფროა, რომელიც სულ ერთია იქნება ეს ჩვენს ხელისუფლებაში ესეთი ადამიანები და ჩინოვნიკები თუ დაუშვათ ნებისმიერ სფეროში ჩვენს ქვეყანაში ეს არის თვითშეგნება ხალხო რომ ავიმაღლოთ უფრო მეტად თვითშეგნება ერთმანეთსაც პატივი ვცეთ ამ ყველაფრით საკუთარ თავსაც პატივი ვცეთ ექიმებსაც გაუადვილოთ თუნდაც ჩვენი მკურნალობის ესე ვთქვათ ისედაც ძალიან ბევრი დაავადება ამოდებული ამ ქვეყანაზე და დაჟე ძალიან სამწუხაროა მაგრამ რო არ ვთქვა არ შემიძლია დიაგნოზის დასმაც კი უჭირთ ხანდახან ისეთ სიტუაციაში ვართ ხოლმე ადამიანები, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ როდესაც ექიმიც გირჩევს და გეტყვის იმას, რომ დავუშვათ აი საკვები არ მიიღო, ან დავუშვათ მოერიდი ამას რაღაც, ამას ნუ ესე ვთქვათ, ნუ ჩავიქნევთ ხელს და ნუ გაუშვებთ ყურადღების მიღმა, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა ჩვენს ჯანმრთელობაზე მოქმედებს პირველ რიგში და ჩვენს მომავალ თაობას. ძალიან დიდი მადლობა, რამეს ხომ არ დაამატებდით კიდევ ინფორმაციულად. ერთი პატარა დეტალი მინდა დავამატო, ამ საკვებ პროდუქტებში დამატებამ კიდევ ერთი პრობლემა მოიტანა, ეს არის ალერგიის სახით. ადამიანს შეიძლება სიტყვაზე ავიღოთ იგივე დავშათ კიტრი, ვაშლი, მსხალი რაღაცა პროდუქტზე კონკრეტულზე ალერგია არ ქონდეს, მაგრამ ქონდეს იმ ანალოგზე, რომელსაც დავშათ აქვს დამატებული ეს იგივე საკვები იქნება, აი ერთ და იგივე საკვები კერძი მივიღეთ მეც თქვენ, თუნდაც ჩიფსი. კი. მე არ მაქვს ალერგია, ჯარი გწევთ ვიღაცა სხვას აქვს. რატომ? იმიტომ რომ ამაში იყო ესი, ამან გამოიწვია კიდეც რო დიაგნოსტიკა, ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ ზოგადად გონია რომ ალერგია აქვს ჩიფსზე და ამ დროს შეიძლება სხვა საკვებში არ იყოს აი ესეთი. ან ციტრუსზე მაგალითად. და ამ დროს ალერგია არის კონკრეტულზე. მაგრამ თუ დავუშვათ ქალბატონო ლიზი, აი ძალიან ბევრი საკვები მივიღე ხო კვირის განმავლობაში და ცოტა ჩემს გოგონასაც აწუხებს ხოლმე ხანდახან და ძალიან ვინტერესები ანუ რაღაც გამონაყარი ხო პატარა ცოლი გამონაყარი რაღაც დალევ ალერგიის წამლებს გადაგივლის მე ისევ ანუ რამოდენიმე დღის განმავლობაში რომ სხვადასხვა რაციონს ვღებულობ აი კონკრეტულად დავუშვათ რა აი ამისთვის კეთდება ალერგიული პანელები მაგრამ აი გაურთულდათ ალერგოლოგებს საქმე იმიტომ რომ ალერგიულ პანელში ხანდახან აი ესეთი ნივთიერებები რაც ეხა თინამ ჩამოთვალა ესე არ არის შესული და სულ უფრო და უფრო ემატება ეს ექიმებსაც გვიფუჭებს და გულწრფელებს ძალიან საქმეს და რა თქმა უნდა პაციენტი, იმიტომ რომ ალერგიის მკურნალობის მეთოდი არ არის მარტო წამლების დალევინება, იქ კიდე არის ელიმინაცია და რა ვქნათ მაშინ, როდესაც ჩვენ ერთს მკურნალობთ და მოდის მეორე. კი.
თქვენც გიჭირთ რა. აი ჯვარედინი ალერგია. რა თქმა უნდა, ჯვარედინი ექიმებმა ვიცით, რომ იგივე ტრანსგენურ მუტაციებში როცა ხდება სიტყვაზე ვირთებზაში შეიყვანენ რაღაცა გეს აიღებენ რაღაც გეს რომელიც კიტრში იმიტომ რომ გამძლეობა გაზარდოს და ამ დროს ვირთებზაზე ალერგიული უბრალოდ კიტრზე აღმოჩნდება ეს მარტო ექიმებს ნუ ანუ მედიცინასაც მედიცინის სფეროსაც აბნევს ესე ვთქვათ ეს ყველაფერი და ყველაფერი ექიმების ბრალი არ არის. არც ეგრეა საქმე. ჩვენ ის ქვეყანა არა ვართ რომელიც ესეთ გადაწყვეტილებებს იღებს როგორც ახლა ამერიკამ გააკეთა და არც ამდენი საკვლევი ბაზა და ლაბორატორია თინა მახსენა არა გვაქვს იძულებული ვართ ჩვენ ბოლოდინის პოზიციაში იმ მათგან წამოსულ დირექტივას ველოდეთ და იქ რა ხდება იმ ამინც უსწორდებდეთ მაგრამ ჩვენი ის მედიცინა და ჩვენი მეცნიერება ძალიან ბევრ ამაში არის ძალიან ძლიერი და მე იმედი მაქვს რომ აი ცოტა დახმარება ფინანსური რაღაცა და ჩვენ შევძლებ რა თქმა უნდა და მთავარია კეთილი ნება. დიდი მადლობა აი ამის იმედად ვართ ჩვენც ყველანი და მეც რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის აი ესეთ კარგ და სასიამოვნო ნოტაზე მინდა დაგემშვიდობოთ ყველაფერი კარგად იქნება ჩემო ძვირფასებო მთავარია ჩართულობა ოღონდ არ მივაყურადოთ პრობლემები რომელიც ჩვენს ქვეყანაშია და მით უმეტეს პრობლემები რომელიც ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული მე მგონი დამეთანხმებით ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის ესეთ საინტერესო გადაცემისათვის მე მგონი ძალიან კარგად ესე ვთქვათ ვისაუბრეთ და მთავარია რომ ჩვენი მოსახლეობაც მიხვდეს ამ ყველაფერს. გმადლობთ მობრძანებისათვის დროებით. კარგად წადებოდეთ.